Georgia manganese ვერთდება სოფლიო დასუფთავების დღეს. Ეკოლოგია მნიშვნელოვანია Georgia manganese-ისთვის და ბევრ ამერს აკეთებს. Თვითონ შიგნით თავის ტერიტორიაზე, საწარმო ტერიტორიაზე და ამავე დროს ქალაქში შარშენ შევიძინეთ მანქანები, ყოველდღურად სუფთავდება ქალაქი. დღეს ამ აქციაზე დავალაგეთ ჩვენ თანამშრომლებთან ერთად მერიასთან, მერიის თანამშრომლებთან ერთად დავალაგეთ ეს პატარა ტერიტორია. რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანია ჩვენ თვითონ თითოეულმა ადამიანმა ვისწავლოთ, სხვებსაც ვასწავლოთ, ამით გვინდა დავანახოთ, რომ ეს ჩვენია, გარემო ჩვენია, არ უნდა დავანაგვიანოთ და პირიქით სადმე ვნახავთ დაგდებულს, ურნაში ჩავაგდოთ, გაუფრთხილდეთ გარემოს, გაუფრთხილდეთ ჩვენ ქალას, დედამიწას. დღეს ჯორჯიან მანგანეზის ინიციატივით ჩვენი მუშამოსამსახურეები გამოვიდნენ და მსოფლიო დასუფთავების დღეს ვეხმიანებით ამით. ვალაგებთ ტერიტორიებს, შერჩეული გვაქვს ათამდე ლოკაცია, სადაც საამქროების მიხედვით აქვს გადანაწილებული ეს ლოკაციები. ერთ-ერთ ლოკაციაზე ახლა ჩვენ ვიმყოფებით, ეს კვალიტის დასახლების ლოკაცია გახლავთ და ამით თითოეული ჩვენგანი ვცდილობთ, რომ ახალი მუხტი მივცეთ დედამიწას, უფრო მეტი იმპულსი ქონდეს დედამიწას იმისა, რომ გვზიდოს ამდენი ადამიანი, შეგვინახოს ამდენი ადამიანი და ამით არა მარტო ჩვენ მისიას ვასრულებთ დასუფთავების თვალსაზრისით, მოუწოდებთ ყველას, საწარმოებს, ადამიანებს, ზოგადად მაცხოვრებლებს, რომ შემოგვიერთდნენ, გამოვიდნენ და ჩვენთან ერთად შეეცადონ, რომ დაასუფთავონ ტერიტორია. დღეს არის სოფლიო დასუფთავების დღე, რომელსაც შეუერთა ზესტაფონის მუნიციპალიტეტი, ასევე ჯორჯია მანგანეზი. ჯორჯია მანგანეზი ყოველდღურად ზრუნავს ზესტაფონის მუნიციპალიტეტისათვის. ვიცით, ყოველდღიურ რეჟიმში 4 ერთეული ტექნიკა არის ჩართული და მიმდინარეობს როგორც დაგვადასუფთავება, ასევე ქალაქის გადარეცხვა როგორც სადიზინფექციო ხსნარებით, ისე ყოველდღიურ რეჟიმში ჩვეულებრივი წყლით. მე მინდა ვისარგებლო და მოუწოდო მოსახლეობას შეერთონ ამ ორგანიზებებში და ასევე გაუფრთხილდეთ გარემოს, სადაც ჩვენი შვილები იზრდებიან. ჩვენ ჯორჯიან მანგანესთან ერთად ცხოვრების მეგზურმა მივიღეთ დიდი სიამოვნებით ამ აქციაში მონაწილეობა. ვასუფთავებ ეკლესიის ეზოს, ძალიან გვიხარია, რომ ამ საქმიანობას ვეწევით და ახალგაზრდებს ვურჩევთ, რომ არ დავაბინძუროთ გარემო და მოუაროთ ჩვენს ბუნებას.